წელი მგონი პირველი თუ მეორე აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ რა არ არის ჩემს სტენდში Roblox-ის სკინებში. პირველი ეს არის პირველიდან აი როგორც ახლა ეს ბიჭი, მას ვქნები, თან რო აქვს ლამაზი რაღაც ნივთები, ტანსაცმელით, თმებით, აქსესუარებით, მაგრამ არიან სუქნები. ხო, არიან მსუქნები. შემდეგი, რაც აი ძალიან ზიზილ პიპილო რო არის, აი სერიოზულად. პინკ, სულ პინკ, სულ პინკ და აი ყოველთვის პინკ. არ არის კარგი თან. ხო, რა რაღაცნაირია. შემდეგ ეს არის ემო სკინები. ემო სკინები და აი რასაც ვერ ვიტან ემო სკინებიში არის კანისფერი. რაც კანისფერია, ექნება თეთრი, ეგ ემო აღარ გამოვა. ანუ Roblox-ის წესებში რატომღაც არის მასა. და რეალურ ცხოვრებაში ვინც ემო არის კანისფერი რომ აქვთ ჩვეულებრივი კანისფერი და არა ნაცრისფერები, ანუ ემოები არ არიან. ანუ გავიგეთ რომ ხარ ემო და არ არის საჭირო გიყენოს ემო სკინი. ანუ შეიძლება ბრუქინვენში ხარ ემო, მაგრამ ანუ რატო რა, ანუ ვერ გამიგია. კაი, შემდეგი ეს არის Roblox-ში, რო გაჩვიათ გაკეთებული თიშერთი და ანუ სულ სხვა ფერი არის იქ შენი თიშერთი და ანუ არის ლურჯი და გაცვლია ვარდისფერზე, აი ვარდისფერია და გაცვლია იასამნის ფერზე, ანუ შესაბამისი ფერი უნდა იპოვნა და თუ Roblox-ში რობუქსები იყი ზუსტად ის ფერი მაიკა, მაშინ სხვა თიშერთი გააკეთე. შემდეგი. ანუ ვერ ვიტან და ვერასდროს ვერ ავიტან Roblox-ის სკინებში. გამხდარი ფეხები, ანუ გაის გამხდარ ფეხები, ვისაც აქვს. ანუ, აი, შეიძლება სკინი ლამაზი გაქვთ, მაგრამ გამხდარი ფეხები. ზოგადად Roblox-ში ბევრს უყენია, მაგრამ ჩვენი ფეხები როგორც ახლა მე მიყენია, მასთი უფრო ბევრს, იმიტომ რომ ეს უფრო ლამაზია და ანუ და დღეისთვის ბოლო, ხალხო, Roblox-ში რომ დაემატა ახალი რაღაც მაკეუპები, ან მეიქაპები, მაგ მეიქაპებს უკვე ძალიან ბევრი იყენებს და ეგ და მოდი ახლა მართლა დღეისთვის ბოლო. გრძელი ადამიანები. თუ ვიპოვებ ფოტო ჩავსვავთ, მაგრამ თუ ჩავსვავ. თუ ვერა კიდე ვერა რა. ანუ გრძელი ადამიანები მიხვდებოდით ალბათ რაც გეუნებით. სულ ეს იყო ბაი.